მეგობრებო, საქართველო არის ნახევარფინალში. ძალიან ვიჩქარი და დღეს ვევდებ საქართველოს ნიდერლანდებს და ხვალ ვეიხილავთ საქართველოს ფინალს ვისაც შევეჯიბრებით. ვიცი ძალიან ვჩქარობ, მაგრამ არა უშავს. ეხლა ფინალი რომ მორჩება, ანუ თუ ფინალში გავედით და დავდე, ანუ ერთა ლიგა რო დამთავრდება ჩვენთვის, ხო? შემდეგ უკვე ერთკვირიან ან 4 დღიან პაუზას გავაკეთებ და ამ პაუზას რომ გავაკეთებ, პაუზის მერე დაიწყება იმის, რა ქვია, ევროპის 2026 წლის საკვალიფიკაციო და მაგას ვითამაშებ. ეგ ცოტა გრძელი გამოგვივა და ეგრე ხშირადაც აღარ იქნება ვიდეოები, ან თუ მოგწონთ ეგრე ხშირად მითხარით და დავდებ. და აქ თამაში დაწყილი არის და ხან ჩვენ ვუტევთ, ხან ისინი მოკლედ დაძაბულად დაიწყო. ნიდერლანდები გვიტევს აქ, ქოჩურაშვილმა დააპრესინგა მამაკიშვილი ჩაკვეტაძე კარგი არისო, კი არა იყო, ჩაკვეტაძე ისევე კვარა ვეღარ გაიყოლა, მაისურაძე, დავითაშვილი და ხო ის დებიუტანტები რა და ის დისკვალიფიცირებული მოიცა, ხვიჩა, კვარა, ცხელია და ეს რა ქნა, პასი არ უნდა გაეკეთებინა და დისკვალიფიცირებულები დაგვიბრუნდნენ დღეს ნიდერლანდებთან რომ მიიღეს, კი არა, უელსთან დისკვალიფიკაცია. აბა წინა თამაში ნიდერლანდებთან წავაგეთ და ვნახოთ აქ თუ მოვიგებთ. ლობჟანიძე ვეხარ გაიმაგრა ბურთი, ნიდერლანდები გვიტევს, გვიტევენ. არ უნდა შემოვატევინოთ, აქ არ უნდა ჩავაწოდებინოთ, არც ჩაუწოდებიათ. ნიდერლანდები მოდის, არ უნდა დავარტყმევინოთ, არც დაარტყეს ვანდაიკი, ვირჯილი და გაკპო ვეღარ მიწვდა ამ ბურთს. მამარდაშვილი, გიორგი. მამარდამ პასი გააკეთა, ქოჩორაშვილი, ჩაკვეტაძე, კვარა, ხვიჩა თუ წაართმევს, ჯერ ვერ წაართვა ქოჩორა. ჩაკვეტაძე, ვერა, მამაკეიშვილი, აზღვევს იქ. აბა, ჩაკვეტაძე თუ წაართმევს, ვერა. ისა ქოჩორაშვილი უბრალოდ, ლობჟანიძე, ქოჩორაშვილი, ჩაკვეტაძე, კაია, კარგია. არა. აბა და პირველი ტაიმით მორჩა ისევ 0-0 როგორც წინაზე. და ესეც მეორე ტაიმი. აბა გვიტევს უელსი რაღაცა ნიდერლანდები, ჩაკვეტაძე. არა. კაი პასი გადიოდა ისე და რა ხდება, ჩააწოდა ვანდევენი. გაკპო მოდის, არ უნდა შემოვატევინოთ ნიდერლანდების ფეხბურთელებს. ლობჟანიძე, ქოჩორაშვილი, კიტეიშვილი, გაუყოლე, კარგია. აბა, მიქა, ჟორჟ, მიქა, უტაძე. და სად გახსნა ანგარიში? წინაზე გახსნა ანგარიში თითქმის ამ დროს ნიდერლანდებმა და ახლა პირიქით მიქა უტაძე მანუ დააკოპირა ის თამაში და თავის სასიკეთოდ შემოატრიალა, ეგრე გამოდის. ოღონდ მეორე გოლი თუ გავიტანეთ, კაია. ჯარიმიდან თუ გავიტანეთ, ნამდვილად დაკოპირებული თამაში იქნება. მიქა უტაძე აპრესინგებს, კარგია. აბა, კვირკველი, კვარაცხელია. გვიტევენ, არა, კარგია, ჩაკვეტაძე, კვარა, გაუყოლე, მიქა უტაძეს არ უყოლებს, ჩააწოდა,
დარტყა და გაიტანა და 2-0. აი ამას ქვია კომბინაცია და შანსი რომ ფინალში ვითამაშოთ. აი ამას ქვია ფეხბურთი. ამას ქვია დონე. აი ამას. და აქ შეძლები. კიტეიშვილი. არა. ლობრენდი ჩაკვეტაძე. კარგია! კიტეიშვილი! რა შეტევა! ეს რა ქნეს აქ? წართვის არც პენალტი არ იყო. მაგის გამო ძალიან კარგად ითამაშეს ყოჩახ. ესე უპენალტოდ ჩვენც რომ შეგვეძლოს გაიქება ჩვენ ან წითელ ბარათს ვიხებთ ან ყვითელს სულ პენალტს და თან პლუს პენალტი. და მამარდაშვილი. ვინ გადაგვარჩენდა აქ თუ არა მამარდაშვილი? მამარდაშვილი რო არა ბევრ თამაშში, ბევრად დიდი ანგარიშით წავაგებდით აქ ზივზივად შემოვიდა ყვარას ნაცვლად და წიტაიშვილი დავითაშვილის ნაცვლად. აბა ლობრანიძე, ზივზივაძე პირველი შეხება მიქაუტაძე. კაი შეტევაზე მიდიოდა, მაგრამ წართვის გაკპო ქოჩორაშვილმა ვერ წაართვა. გაკპოს ვერ ვართმევთ ბურთს. აბა მიდი. წიტა. არა. აბა გვიტევენ. მამარდაშვილმა იყო. ამოარტყამს რა თქმა უნდა, სხვა რა უნდა კანს დროს წელავს. რომ წინა არ გაგვიმეორნონ აქ დეიონგი არა ყავთ. არ ვიცით რატომ. აი დეიონგი ახლა გამოჩნდა. წეხან ვერ ვხედავდი. კაი შეტევა გამოგვდის აქ. მიქაუტაძე გაყოლა ლობჟანიძე და აღარ დაგვაცადეს შეტევა და საქართველოზე დიზედ მეორედ ფინალშია. და ან დანიას ან ავსტრიას შევეჯიბრებით და ავსტრიამ დანიას 2-0 მოუგო, ჩვენ ნიდერლანდებს 2-0. ამიტომ რა გასაკვირია ფინალში ავსტრიას შევეჯიბრებთ. ავსტრიას 10-0 ერთხელ მოუგეთ, ამიტომ ახლაც შეგვიძლია მოგება, მაგრამ ავსტრია არ დათ.